სამშვიდობო სატელეკომპანია ბორჯომის ეთერში ადღის ქრონიკა ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი გაგაცნობთ. ბორჯომში არსებულ აიპებს ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხები მოაკლდებათ და დანაზოგი თანხით ქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტები დაფინანსდება. ცვლილებები ბორჯომის ბიუჯეტში დღეს შევიდა. სულ ამ ცვლილებით გამგეობა 9,000,000 ლარზე მეტის დაზოგვას გეგმავს. ჯერ კონკრეტულად უცნობია აიპებში რის ხარჯზე მოხდება თანხების შემცირება. ეს შემცირება 10%-იანი შემცირება დაახლოებით მთლიანობაში შეეხო საერთოდ ყველა აიპს, ну განსხვავებული პროცენტულობით, ну ის გეგმები ძირითადად რაც იყო ბიუჯეტში გათვალისწინებად დასახული, დიდი იმედი მაქვს, რომ წლის ბოლომდე შესრულდება და შეფერხების გარეშე შესრულდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ტრანსპორტი უნდა იმოძრაოს, გარე განათება უნდა იყოს, ქუჩები უნდა დასუფთავდეს, გამწვანდეს და ასე შემდეგ. გარდა ამისა, შემამცირეთ გამგეობის ხარჯები, კულტურული ღონისძიებები და ასე შემდეგ, სხვადასხვა ხარჯები ტრანსპორტის და ასე შემდეგ. ეს არის გამოწვეული იმით, რომ ცვლილება შევიდა საქართველოს საბიუჯეტო კანონში 23 მიხლის ეფექტ პუნქტის შესაბამისად. ანუ წინა 2016 წლის საკასო ხარჯის 90% უნდა იყოს 2017 წლის ბიუჯეტში, შესაბამისად 10% შევამცირეთ და ეს მთლიანად მიმართული იქნება ინფრასტრუქტურაზე. ეს არის 657,000 ლარი, აქედან ნაწილი 120,000-მდე მოხმარდება ფეხით სავალი ნაწილების რეაბილიტაციას, ისი პროექტებიც გაგვაჩნია და 533,000 მოხმარდება გზების რეაბილიტაციას ქალაქში და სოფლებში. ბორჯომის ქუჩებში უპატრონო ძაღლების მატებასთან ერთად იმატებს საფრთხე და მოსახლეობის უკმაყოფილება. წლებია პრობლემად რჩება და ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა ვერ მოძებნა გზა საკითხის საბოლოოდ გადასაჭრელად, ვერ მოიძებნა ფინანსებიც. ბორჯომის ქუჩებში უპატრონო ძაღლები ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რჩება. მიუხედავად არაერთი დაპირებისა, საკითხი დღემდე არ მოგვარებულა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ქუჩაში გადაადგილება საფრთხეს წარმოადგენს, განსაკუთრებით დილის და საღამოს საათებში. შიერი და უპატრონო ძაღლები არიან ყველგან, ქალაქის ცენტრში, გარეუბნებში, ავტობუსის გაჩერებებზე, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. აი ხა რო გაიო, რო ვერ გაივლი, ქვეყანა ძაღლები. იმდასა ბიჭმა გაიარა ჯოხი ეჭირა ხეში და უკვინა ხელს ძაღლმა. რა არის ვერ გაივლი. საშიში ახლა ზოგი სოფიანი იქნება, რაღაცა იქნება. დაკმეს ხალხს. ძალიან ცუდი შედეგები შეიძლება მოყვეს არამარტო ბავშვებისთვის, ზოგადად საზოგადოებისათვის და არ არის ეს მისაღები, როდესაც შუა ქუჩაში ასე დადიან და მე ვფიქრობ, რომ სპეციალური სამსახურები უნდა არსებობდეს, რომელიც თვალყურს მიადევნებს ამ საკითხების მოგვარებას. საშიშია მოსახლეობისთვის ღამით მაინც, როცა გადაადგილდებიან. ანუ ღამე უფრო ბევრი არიან? ღამე უფრო ბევრი არიან და უფრო სასაშროება. ადგილები არის, რომ არის ბლომად, არის ნამეტანავად ბლომად არის. ძალიან საშინო, მე ერთი ორჯერ შევამჩნიე, რომ პატარა ბიჭებს გაეკიდა ძაღლები. აი განსაკუთრებულად აი ეხლა რო ბაზარი გაკეთა მანდა შესასვლელში. აუარებელი ძაღლი, ორი პატარა ბიჭი მოდიოდა, ვიღაცა კაცი დაეხმარა, თორე ბავშვი ჭამდნენ ალბათ აი ორი ბავშვი იყო რა. საშინელება. მაგათ აუცილებლად უნდა მიხედვა. ყოველ მიზეს გარეშე, იმიტომ რომ ქუჩაში გავლა უკვე სავალალო შედეგამდე მიდის. ბორჯომის სამედიცინო ცენტრში წლის განმავლობაში ცხოველის მიერ დაკბენის 600-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. ეს იმას ნიშნავს, რომ დღეში საშუალოდ 2 ადამიანი ზარალდება. დაკბენის შემთხვევები განსაკუთრებით მატულობს ზაფხულის საკურორტო სეზონზე. მომართვიანობა არის საკმარისად მაღალი, სხვა რაიონებთან შედარებით არის რატომ 800 არის. წელიწადში გვხვდება ჩვენ დაახლოებით 500-600 შეიძლება ცოტა მეტი, ეს ძალიან უხეშად თუ კი ავიღებთ. შემთხვევიანობა, როდესაც მოგვართავენ ხოლმე დაზარალებული პაციენტები, უზარმაზარი საფრთხე არის. ამიტომაც სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ დააფინანსოს ეს ურგენტულ მომსახურებაში, ანუ გადაუდებელი წესით მომსახურებაში. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერი ძუძუმწოვრისაგან მიყენებული დაკბენა უკვე შეიძლება გახდეს საშიში ცოფის განვითარების თვალსაზრისით. ცოფი კი მოიხსენებათ, ეს არის დაავადება, რომელიც დღესაც კი არ იკურნება. აუცილებელი სიკვდილი დგება ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვერ მკურნალობენ. ცოფის სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ პროფილაქტიკა შესაძლებელია. ანუ მოხდა დაკბენა, მოხდა ექსპოზიცია. ექიმთან კვალიფიციური დახმარება უნდა იქნას აღმოჩენილი, გარკვეული მკურნალობა არსებობს ამისა და ჩავატაროთ პროფილაქტიკა. მაგრამ თუ კი ორგანიზმში უკვე განვითარდა ცოფი, ის უკურნებელი არის. ბოლო წლების განმავლობაში ტელეკომპანია ბორჯომთან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მუდმივად აცხადებდნენ, რომ საკითხის მოსაგვარებლად მუშაობდნენ.
ხოლო დაპირება 2016 წლის დეკემბერში გაიცა. დღეს ვეცადეთ გადაგვემოწმებინა, რა ნაბიჯები გადადგა გამგეობამ პრობლემის მოსაგვარებლად. თუმცა გამგებლის მოადგილემ ამ საკითხზე კომენტარისგან თავი შეიკავა. Საკითხზე კომენტარს არც მუნიციპალიტეტის საკრებულოში აკეთებენ. Საკრებულოს თავმჯდომარე პირად საუბარში გვიდასტურებს, რომ მიმდინარე წლის ბიუჯეტში უპატრონო ძაღლებისთვის თავშესაფრის ასაშენებლად თანხები გათვალისწინებული არ არის. Სპეციალურ თავშესაფარში გადაყვანის გარდა პრობლემის მოგვარების კიდევ ერთი ცივილური მეთოდი უპატრონო ცხოველების აცრა და მათი სტერილიზაცია, რაც უპატრონო ძაღლების პოპულაციას შეამცირებს და მოსახლეობას ქუჩაში გადაადგილება შედარებით უფრო უსაფრთხოდ შეეძლება. Კომუნიკაციების ეროვნულ კომისიასთან მოქმედმა მომხმარებელთა ინტერესების საზოგადოებრივმა დამცველმა 2016 წლის ანგარიში წარადგინა. დოკუმენტის მიხედვით გასულ წელს მათთან სულ 208 საჩივარი შევიდა, საიდანაც 90% დაკმაყოფილდა. ანგარიში ყურადღება გამახვილებულია ასევე საზოგადოების ინფორმირებულობის ამაღლების საჭიროებაზე, სატელეკომუნიკაციო მომსახურების ხარისხის კონტროლსა და სფეროში არსებული რეგლამენტის ცვლილებაზე. Საჩივრების უმეტესი ნაწილი შეეხება მომხმარებელთა არაინფორმირებულობას, მომსახურების ხარისხს, მათ მიერ გადახდილი საფასურის ადეკვატურობას მიღებულ მომსახურებასთან, ასევე საჩივრების თემატიკა შეეხება პორტირების ნაწილს, სპამს, მომსახურების პირველადი ჩართვის დაყონებას ან დაუკმაყოფილებლობას. გადასახედი არის რეგლამენტი, ამაზე მუშაობს კომისია და თავად ინსტიტუტი, რომ შევიდეს თანამედროვე გამოწვევების შესაბამისი ცვლილებები, როგორც მომხმარებელთა უფლებების ინტერესების დაცვის კუთხით, ასევე თავად სერვის პროვაიდერების, ანუ მომსახურების მიმწოდებლებისთვის გარკვეული ახალი ვალდებულებების გაჩენის მიზნით. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა მიღებას 1000 ადგილზე აცხადებს. მასში შედის როგორც ახალციხის, ასევე ახალქალაქის მესამე კორპუსის ვაკანსიებიც. აქედან 260 ადგილი სტუდენტებისთვის უფასოა. წელს უნივერსიტეტს მეოთხე მიმართულება დაემატა, რომელსაც სახელმწიფო დააფინანსებს. ქართული ფილოლოგიის, ისტორიისა და ეკონომიკის გარდა 2017 წლიდან სწავლება უფასო იქნება აგრონომიის მიმართულებითაც, სადაც მიღება 40 ადგილზეა გამოცხადებული. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში 4 ფაკულტეტი და 22 მიმართულებაა. უმაღლესი სასწავლებელი მიღებას აცხადებს არაქართულენოვანი სტუდენტებისთვისაც, ქართულ ენაში მომზადების საგანმანათლებლო პროგრამებზეც. მათთვის 30 ვაკანსია ახალციხეშია, ხოლო 22 ადგილი ახალქალაქში. ბაკალავრიატის გარდა უნივერსიტეტმა მაგისტრატურის სტუდენტების მისაღებად კონკურსი 90 ადგილზე გამოაცხადა. ოთხ მიმართულებაზე ჩვენ უფასო სწავლება გვაქვს. გამოცხადებული გვაქვს როგორც ახალციხეში, ისე ახალქალაქში. ახალქალაქი არის ჩვენი მესამე კორპუსი. ის არ არის არც ფილიალი და არც სხვა დაქვემდებარება, ჩვეულებრივ ის არის ნაწილი ჩვენი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის. ამასთან ერთად ახალქალაქში ჩვენ გვაქვს საერთო საცხოვრებელი, სამწუხაროდ ახალციხეში არ გვაქვს. ახლა კი ვნახოთ მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზი. ხვალ 16 მარტს ბორჯომში უმეტესად ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 2, მაქსიმალური 6 გრადუსი იქნება. დილიდან ღრუბლიანი ამინდი იქნება, 10 საათზე ტემპერატურა 4 გრადუსი. 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი 13 საათისთვის. ასევე 6 გრადუსი შენარჩუნდება 16 საათზე. 4 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა 19 საათზე. 3 გრადუსი იქნება 22 საათზე. რაც შეეხება მომდევნო დღეებს, უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება 17 მარტს, თითქმის 9 გრადუსი. მცირე წვიმა და ასევე 9 გრადუსი დაფიქსირდება 18 მარტს. 10 გრადუსი იქნება ტემპერატურა 19 მარტს. 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი 20 მარტს. 7 გრადუსი დაფიქსირდება 21 მარტს. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. სიუჟეტების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.